აუ, ლექსი რო არ ვისწავლო, არ შეიძლება? რას ქვია ომარიკო არ ისწავლო კაცო, მიდი დავიწყოთ ეხლა. ვაზი უხმობს პატარებს, მოდით, მოდით ყველანი. გაიმეორე მიდი. ვაზი უხმობს პატარებს, მოდით, მოდით ყველანი. შეეშვი, ვერ იზეპირებს ხო ხედავ? არ მაინტერესებს ეგ მე. ლექსები მეც მიჭირდა ხოლმე, გენაცვალე, მაგრამ დედაჩემი რო აიღებდა ხოლმე ფეთში საჩხრექს, აი მერე კაი დედიშვილი იყავი, არ გესწავლა. გააგრძელე მიდი აბა. თქვენც გასინჯეთ დამტკბარი ყურძნის მწიფე მტევანი. გაიმეორე მიდი. თქვენც გასინჯეთ აუ, ყურძენი გვაქვს? შეხედე რაზე უნდა ეხლა რომ გადამატანინოს ყურადღება. ყურძენს მოგცემ მე შენ. გაიმეორე მიდი ეხლა მთელი სტროფი გადავაბათ. დაიწყე. ვერ ვსწავლობ ამ ლექსს. სულ ტყუილად ტირი ხარ. ინგას ცრემლების არ ჯერა. ოხ. მიდი ეხლა მეორე სტროფი აბა.